გამარჯობა, მე ვარ კახათოვი და ვარ მუსიკის ჟურნალისტი და ავტორი ციკლისა სახელწოდებით გაუგზავნებლად. მე მინდა დასაწყისში არის ციკლის შექმნის ისტორია გიამბოთ, მაგრამ ის უფრო საინტერესოა ციკლი 10 წლის განმავლობაში იქმნებოდა, გადაიწერებოდა არამედ იქმნებოდა და ყველაფერი ეს დაიწყო 2000-იანების დასაწყისში, როდესაც 2004 წელს ის პრომოუშენის მეშვეობით მის საშუალება მომეცა მესაუბრა მსოფლიოს ალბათ ერთ-ერთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვან მუსიკოსებზე რომელმაც სხვადასხვა ჟანრებში, სხვადასხვა აკუსტიკურ ტერიტორიებზე შეიძლება ითქვას, რომ ზოგადად მუსიკის სახე შეცვალეს. ყველაფერი 2004 წელს დაიწყო, როგორც გიამბეთ პირველი ჩემი მოსაუბრე გახდა ცნობილი ინდოველი ტაბლისტი ტრილო კუტუ და იმ მომენტშიც მე ჯერ კიდევ არ ვიცოდი, რომ ყველაფერი ეს შეიძლება ჩვენიერ დღეს წიგნად ქცეული. მართალია, წიგნს ჩემი სახელი აწერია, როგორც ავტორის, მაგრამ არც ადრე და არც ახლა მე არასდროს გგონებია, რომ წიგნის ავტორი მე ვარ, თუმცა ის ძალისხმევა, რაც გაღებულია ციგნების შესახვლელად და მე ამაზეც გიამბობ, ვინაიდან არსებობს ორი ვერსია, ერთი 2009 წელს გამოსული, მეორე კი 2020 წლის თებერვალში. საყოველ ჯამში მგონია, რომ ამ ციგნების ავტორები უფრო სწორედ თავად ის მუსიკოსები გახლავან, მაგრამ რთული იყო საკმაოდ მომზადების პერიოდი. ძალიან რთულია საუბრო მნიშვნელოვან მუსიკოსებს, მეტუმეტეს იმ დროს, როდესაც ისინი ტურნეში იმყოფებიან, ძალიან ბევრი რამ მოქმედებს მათ ხასიათზე, გადაფრენები, დაყრილობა, საკვები, ასე შემდეგ, ასე რომ თუნდაც მათი გაჩერება და შეჩერება ისეთ ვთქვათ ჟურნალისტთან, როგორც მე ვარ, 1 საათ, 1 საათ ნახევრის განმავლობაში საკმაოდ რთული იყო. ეს გაცნობიერებული მქონდა და დაწყებული 2004 წლიდან, ვიდრე 2008 წლის ბოლომდე მე დამიკროდა დაახლოებით 18 ინტერვიუ. ინტერვიუები ისეთ მუსიკოსებთან, როგორებიც არიან ჰერბი ჰენკოკი, ჯო სავინიონი, ჯორჯ ბენსონი, ქრის პოტერი, ჯოი დე ფრანჩესკო, მარკუს მილერი და ასე შემდეგ. ეს ინტერვიუები სხვადასხვა დროს იბეჭდებოდა ცხელ შოკოლადში, დიდებულ ქართულენოვან ჟურნალში, რომელიც იმ დროს გამოდიოდა და ერთხელაც იმდროინდელი კულტურის მინისტრის თხოვნით, ადამ ნიკოლოს რუბოვას თხოვნით და ამერიკის საელჩოს მოთხოვნით მე დავიწყე ამ ინტერვიუების შეგროვება, ვინაიდან მათი სურვილი იყო, რომ ყველა ეს ინტერვიუ წიგნის სახით გამოეცა. საბოლოო ჯამში თანხები წიგნის გამოსაცემად ამერიკის საელჩომ და კულტურის სამინისტრომ გამოყვეს და გამოვიდა პირველი წიგნი სახელწოდებით „საუბრები ჯაზზე“. ინგლისურ ენაზე სათაური ესეთი იყო: „Briefly Close“, ცოტა ხნით ახლოს ამა თუ იმ მუსიკოსთან. და ეს საკმაოდ ისეთი დიდრული გამოცემა იყო, ვინაიდან იყო ორენოვანი, ინგლისურ-ქართული. ის საკმაოდ კარგად იყო და ძალიან ლაზათიანად ილუსტრირებული. ძალიან მიხარია, რომ ამ წიგნის გამოცემისას ქართველ ფოტოგრაფმა მიიღო ჰონორარი. და საბოლოო ჯამში ისეთი პროდუქტი გაჩნდა, რომელსაც ინგლისურ ენაზე Coffee Table Books ეძახიან, დიდი პოზიტივი ტოპი. ანუ საქმე იმაშია, რომ 2015 წლის ჩათვლით ეს ინტერვიუები გაგრძელდა და ასე მოხდა ის, რომ დაგროვდა კიდე საკმაო რაოდენობის ინტერვიუები, მაგრამ მთელი ამ წლების განმავლობაში მე სული შეძლება მქონდა, რომ კითხვა-პასუხის რეჟიმში, აი მსგავსი წიგნის გაკეთება ალბათ ჩემთვის პირადად მართებული არ იყო. მე ვამჯობინებდი, რომ ჩემი პერსონა მომეცილებინა ამ წიგნიდან, ამ თემის შეკითხვები და მასტერ კლასების სახე მინეცა იმ წიგნისთვის, რომელიც აი თვალწინაერად ნელ-ნელა მწიფდებოდა. საბოლოო ჯამში დაგროვდა 31 საუბარი, მე ამას ინტერვიუს ვერ დავარქმევდი, ვინაიდან საკმაოდ ხანგრძლივი საუბრები იყო. თითო ინტერვიუზე დაახლოებით ალბათ ეს 2-3 თვე ნახევარი ვემზადებოდი ხოლმე, ზოგჯერ მეტი,
ვინაიდან ასეთ მუსიკოსებთან საუბრისას ძალიან კარგად უნდა ვიცოდეთ თუ რა შეკითხვა არ დასვა. ეს კი არა თუ რა შეკითხვა დაუსვა, ამიტომ რა შეკითხვა არ დასვა. ეს საკმაოდ რთულია, ბევრ ტრენინგს მოითხოვს და სადღაც 2000 ახლობით ესე 15-ში ყველაფერი ეს დასრულდა. სხვადასხვა მიზეზების გამო და მე ხელში დაბრჩა გამომცემელი ინტერვიუების ძალიან დიდი ნაწილი, რომლის მეორე გამოცემაზე ნამდვილად არ ფიქრობდი, ვინაიდან მიმაჩნდა, რომ ეს ერთი უზარმაზარი პრომი სულეთ საკმარისია იმისთვის, რომ არსებობდეს ესეთი, არ მოვერიდები ამ სიტყვას, სრულიად უნიკალური პროექტი, ვინაიდან ქართულ ენაზე მსგავსი პროექტი ჯერჯერობით არ ყოფილა. მნიშვნელოვანი ალბათ კიდევ ის არის, რომ რაღაცა გარკვეული ბიცკი, ამაც უკვე მეორე წიგნისკენ მიბიცკა, გახდათ Thelonious Monk-ის, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ძალიან სახელგანთქმული ჯაზ მუსიკოსის სტანდარტი, რომელსაც ჰქვია Straight No Chaser, რომელიც ბარისტების ტერმინია, რაც ნიშნავს მისაყოლებლის გარეშე, რაცაც ბარში ვინმე შედის და მოითხოვს თქვათ მაგალითად ვისკის ან ალკოჰოლურ სასმელს და უნდა რომ სუფთა სახით მიიღოს ის, როგორც წესი, აი ამ ფრაზას ამბობს Straight No Chaser. სწორედ მაშინ გაჩნდა იდეა წიგნისა, სათაურით უკვე გაუგზავნებლად. გაუგზავნებლად იმიტომ, რომ როგორც იქნა, რაღაცა დადგა ეს მომენტი, როდესაც მე მეორე უკვე გამოცემაში მე უკვე როგორც ავტორი არ ვიქნებოდი. შეიძლება ითქვას, რომ მე ნებაყოფილობით გავაქრე ჩემი თავი, ვინაიდან იმ მუსიკოსების ნაზრები, და ალბათ ამ სიტყვასაც არ მოვერიდები, უბრალოდ უფრო მნიშვნელოვნად მიმაჩნია, ვიდრე ვთქვათ მაგალითად ჩემი კითხვები რამდენადაც ღრმა და რამდენადაც ისეთი არ უნდა იყოს მნიშვნელოვანი ის. და ყველაფერი ეს დასრულდა უკვე იმ გამოცემით, რომელიც 2020 წლის თებერვალში გამოვიდა. წიგნიც ახალწოდებით გაუგზავნებლად და შეიძლება ითქვას, რომ აქ უკვე ყველა ის ინტერვიუა, რაც მე 12 წლის განმავლობაში გავაკეთე ამა თუ იმ მუსიკოსთან და იმ 18 ინტერვიუს დაემატა არანაკლებ მნიშვნელოვანი მუსიკოსების სია, თუ არა უფრო მნიშვნელოვანი, ძალიან ხშირ შემთხვევაში შევიდა ინტერვიუების ის ნაწილი, რომელიც კავშირში არ არის თქვათ მაგალითად ჯასთან, ახლა მახსენდება ძალიან ცნობილი სომეხი მედუდუკე ჯივან გასპარიანი, რომელიც ახლა სომხეთში არ ცხოვრობს მართალია, მაგრამ სპეციალურად ერევანში მომიწია ჩასვლა იმისთვის, რომ მას გავსაუბრებოდი. და ერთადერთი ალბათ, რაზეც ნანო არის ის, რომ ამ წიგნში არ შევიდა ყოველდღიურად ჩემ ბრალერ არ გამოსცემდა ჩემი ინტერვიუ ირაკლი ჩარკვიანთან, რომელიც 80 წლების ბოლოს ჩავიწერე. მე არ ვიცი, ასე მოხდა. და შეეხება თავად ტექსტებს, მე მგონი, რომ ამაზე საუბარი უბრალოდ ბევრი საუბარი არ დღეს არც გავაგრძელებ, ვინაიდან ნებისმიერი, ვინც აი ამ წიგნს ხელში აიღებს, შემიძლია გარანტია ვიცე, რომ ამ წიგნს ყავს მხოლოდ მხოლოდ ის ავტორი, რომელსაც იმ წუთში ეხება ის. ისინი კი საუბრობენ იმაზე, რაც ყველაზე კარგად იციან. ისინი საუბრობენ მუსიკაზე, მუსიკის კეთების პროცესზე, საკუთარ ცხოვრებაზე, ცხოვრების ფილოსოფიაზე, მუსიკის ისტორიაზე. ესე რომ ეს გაუგზავნებლად ეს წიგნი ამბობთ არ გახლავთ მხოლოდ მუსიკის მოყვარულთათვის, შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ალბათ იმ ახალგაზრდებისთვის, რომ მე ამ ბათლით ვაკეთებდი, ვინც ახლა ადგამს ფეხს რაღაცა კრეატიულ რაღაცა საქმიანობაში. ამ შემთხვევაში შეიძლება გარანტირებულად თქვა, რომ ეს წიგნი ნამდვილად დაეხმარება ბევრი, ძალიან ბევრი რაღაცების ფოკუსირებაში.